სამუშაო რასაკვირველი ადვილი არ არის, რთულია, მაგრამ ადამიანებთან ურთიერთობა და კონტაქტი ჩვენი არჩევანია და ვასრულებთ პირნათლად, რომ ვთქვათ აი ეს. ჩვენ ძღოლებს უმრავლესობას მაინც გვაქვს უზარმაზარი ნებისყოფა და შეჩვეული ვართ, რომ ჩვენ უნდა მივიღოთ ისე, როგორც არის ეს სამუშაო. მგზავრი ყოველთვის მართალია და ჩვენ უნდა მოვითვლოთ, იმიტომ რომ ეს ასეთი სამუშაოა. მე პატრიოტი გახლავარ ჩემი ქალაქის, ჩემი სოფლის, ჩემი სამსახურის, ჩემი ქვეყნის პირველი რასაკვირველი. ძალიან მიყვარს ჩემი საქართველო. მე როცა ადრე გავდიოდი დავშვათ დასასვენებლად საბჭოთა კავშირის პერიოდში ან რაღაც სამსახურებრი მოვალეობის გამო, მე ერთი სული მქონდა დავშვათ, როდის დაუბრუნებული ვიყავით ჩემს ქალაქში.